ქართული ოცნება საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის შედეგებს არ ეთანხმება. Ეს ფაქტობრივად ერთადერთი პოლიტიკური ძალაა პატრიოტთა ალიანსთან ერთად, რომელიც საჯაროდ IRI-ის უნდობლობას უცხადებს. ოპოზიციისთვის კი დამაჯერებელია სურათი, რომლის მიხედვითაც მართველი პარტია მოსახლეობის ნდობას კარგავს. მთავრობის ოპონენტებს კი ჯამში ქართულ ოცნებაზე მაღალი რეიტინგი აქვს. რაც ეხება კოალიციას, კვლევის შედეგებით გამოკითხული მოსახლეობის უმეტესობა მხარს კოალიციურ მთავრობას უჭერს. სოფო ვარდიაშვილმა მოისმინა შეფასებები ამ თემაზე. Რას ფიქრობს კოალიციის შექმნის პერსპექტივაზე ქართული ოცნება? ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ისინი კოალიციურ მართველობას ეთანხმებიან და მეტიც, სწორედ ეს მიაჩნიათ დემოკრატიული განვითარების წინაპირობად და აკრიტიკებენ ოპოზიციას, რომელიც ასევე მუდმივად ლაპარაკობს კოალიციური მთავრობის შექმნის აუცილებლობაზე და ამბობენ, რომ ისინი არ არიან კონსტრუქციულად განწყობილი არც ერთმანეთის და არც ხელისუფლების მიმართ. ოპოზიცია კი დარწმუნებულია, რომ შემდეგი მთავრობა არჩევნების შემდეგ იქნება სწორედ კოალიციური, რომელსაც ჩამოაყალიბებს ოპოზიცია კვალიფიციური ადამიანები ენების დახმარებით. ოპოზიციის ნაწილი კი ამ კოალიციაში ქართული ოცნების ადგილს საერთოდ ვერ ხედავს. ქართული ოცნების პოლიტიკური რეიტინგი მისი შეუსრულებელი დაპირებების გამო მცირდება. 33%-იანი მხარდაჭერა კი მხოლოდ კორონავირუსის დროს გადადგმული ნაბიჯების შემდეგ არის შემორჩენილი. ასე აფასებენ ოპოზიციური პარტიების საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევას, რომელიც პოლიტიკური პარტიების მიმართ მოქალაქეების განწყობას ასახავს. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ეს განწყობა დროებითია, რადგან კრიზისის დაძლევის შესაძლებლობა ხელისუფლებას არ აქვს. პოლიტიკოსები ეთანხმებიან კვლევის იმ ნაწილსაც, რომლის თანახმადაც მოქალაქეების დიდი ნაწილი 73% კოალიციურ მმართველობას უჭერს მხარს. ამ კოალიციაში კი ოპოზიციის ნაწილი ქართული ოცნების რესურსს ვერ ხედავს. პანდემიის ეფექტი უკვე დამთავრებულია, უკვე წინ უკვე ამ გამოკითხვიდან 4 თვე არის და საბოლოოდ დარწმუნდა ჩვენი მოქალაქეები და აუნჩელები, რომ ამ ხელშეკრულებას ეკონომიკაში ელემენტარული გაკეთება არ შეუძლია. ამიტომ ამ პირობებშიაც კი კოალიციურად უფრო მეტი ხმები აქვს და მეტი მანდატი აქვს ოპოზიციას, ვიდრე ხელისუფლებას. 1%-იანი რეიტინგის გადალახვის ნულოვანი შანსი აქვს, ვინმე თუ კი საერთოდ მოიაზრებს თავს ქართულ ოცნებასთან. ანუ ყველა პოლიტიკური პარტია ერთად ცვლის აი ამ წარუმატებელ 8-წლიან რეჟიმს. გვინდა მოუწოდოთ ხელისუფლებას, რომ არ მიმართოს საარსებო შემწეობებით მანიპულირებას, ხალხს ძალიან უჭირს და არ გამოიყენოს, როგორც უწინაკეთებ და არ გამოიყენოს ეს ყველაფერი წინასაარჩევნოდ. ადამიანებს ჭირდებათ თუნდაც ის მცირედი საარსებო შემწეობა, რაც მათ აქვთ. გაერთიანების შემთხვევაში ქართული ოცნების დამარცხება, რომ შესაძლებელია, დარწმუნებულები არიან არასაპარლამენტო ოპოზიციაშიც. კვლევის თანახმად, ოპოზიციური პარტიების შეჯამებული რეიტინგი ქართული ოცნებისას აჭარბებს. პოლიტიკოსები ფიქრობენ, რომ ქართული ოცნების რეიტინგი არჩევნების მოახლოებასთან ერთად კიდევ უფრო დაიკლებს. ოპოზიციამ კი არჩევნებზე ამომრჩევლის მაქსიმალურად მობილიზება უნდა შეძლოს. ადამიანები არიან დღეს უკიდურეს სიდუხჭირეში, ამიტომ სწორედ ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება და აქედან გამომდინარე უნდა შევთავაზოთ მოსახლეობას გამოსავლის გზები იმისაც, რომ მათ დაინახონ, რომ პერსპექტივა გაჩნდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ხელისუფლება შეიცვლება. ჩვენ უნდა შევძლოთ არჩევნების შემდეგ სწრაფად ჩამოვაყალიბოთ კოალიციური მთავრობა, კომპეტენტური ადამიანების გარშემო მდგარი კოალიციური მთავრობა, რომელიც შეძლებს ქვეყანა გამოიყვანოს გაჭირვებიდან. ეს რეიტინგი, რომელიც ქართულ ოცნებას წინაკვლევებით ხონდა 39 თუ აღწევი, მოგრობილი იყო დივიდენდები, რომელიც შეშინებული ხალხისგან მიიღო კორონა ისტერიის გამო, ნელ-ნელა ხალხს ეს შიში გაზდის და მე მგონია, რომ არჩევნებამდე გაბრაზებაც კი მოვა იმ ქმედებებით, რომელიც კორვითონ კორონასთან ბრძოლის ფარგლებში საქართველოს თავრობა მაწარმოა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ოპოზიცია თელრიგ საკითხებში იყოს კოორდინირებული და მინიმუმ ერთმანეთს ხელი არ შეუშალოს იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიოს იმ ადგილას, სადაც ამის შანსი არსებობს. ქართული ხალხის დაკვეთა აღარ არის ერთპარტიული მართველობა. ეს არის ყველაზე მთავარი. შეუძლებელია მოსახლეობა იყოს კმაყოფილი იმით, რომ მილიარდელის ხელისუფლებამ ლარი და 60 თეთრი მისცა ოჯახზე თვითდასაქმებულებს კომპენსაციისათვის დღეში და 17 წლამდე ბავშვებს დაუნიშნა ერთჯერადად 200 ლარიანი დახმარება. IRI-ის კვლევის ტენდენციებს არ ეთანხმებიან ქართულ ოცნებაში. პარტიის მთავარი გზავნილი 8-წლიანი მმართველობის შემდეგ კვლავ წინა ხელისუფლების კრიტიკა და ამ ფონზე საკუთარი დამსახურებების წარმოჩენა. გიავოლსკი ოპოზიციას დესტრუქციაში ადანაშაულებს და ამტკიცებს, რომ ქართული ოცნება თვითონაც კოალიციურ მმართველობას ემხრობა. ფინს კოალიციური მმართველობაზე და კოალიციურ პასუხისგებლობაზე დღეს ხმამაღალ განცხადებებს აკეთებს არც ერთმანეთ შორის,
არც მართველი პარტიის მიმართ. არ აქვს კოლეგიალური ან საქმიანი ურთიერთობის არანაირი გამოცდილება, არანაირი რესურსი და საკუთარ ამბიციებში იხრჩობიან. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევას, არც პატრიოტთა ალიანსი ენდობა და ორგანიზაციას დეზინფორმაციის ტირაჟირებაში ადანაშაულებს. პარტიაში ამტკიცებენ, რომ ორგანიზაციამ კვლევა არა ივნისში, არამედ აპრილ-მაისის თვეებში ჩაატარა. ამას პარტიის წევრების მტკიცებით 8000-მდე აუდიო ჩანაწერი ადასტურებს, რომლებიც დღეს წარადგინეს. ეს ინფორმაცია გადაეცემა ეუთოს, ევროკავშირის, ამერიკის, საფრანგეთის, გერმანიის, შვეიცარიის საელჩოებს საქართველოში. აიკრძალოს ქვეყანაში მსგავსი ტიპის კვლევების გამოქვეყნება და საზოგადოებრივი აზრით მანიპულირება. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის თანახმად, ქართულ ოცნებას მოქალაქეების 33%, ნაციონალურ მოძრაობას 16%, ევროპულ საქართველოს კი 5% უჭერს მხარს. 17%-ია გადაუწყვეტელი მოქალაქეების რაოდენობა, 11% კი პასუხის გაცემაზე უარს ამბობს. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ერთიანი რეიტინგი კი ქართული ოცნებისაზე მეტია. კვლევა მოქალაქეების ეკონომიკურ მდგომარეობასა და ლიდერების რეიტინგებსაც ასახავს. ქართული ოცნების რეიტინგი, რომ დროის გასვლის შემდეგ კიდევ უფრო დაიკლებს, ამ მოსაზრებას ოპოზიციას უმყარებს საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის ის ნაწილი, სადაც ლაპარაკია მთავრობის მიღწევებსა და ჩავარდნებზე. თავარ მიღწევად მოქალაქეების დიდმა ნაწილმა სწორედ დაასახელა კორონასთან ბრძოლა. ჩავარდნათ მთავრობის მთავარ ჩავარდნათ კი ყალბი, შეუსრულებელი დაპირებები, ეკონომიკის დაღმასვლა და უმუშევრობა დაასახელდა.